ქვეყანაში ბოლო პერიოდში ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ საქართველოს ბიუჯეტი არ სრულდება. ოპოზიციის ამ მოსაზრებას ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური გამოეხმაურა და საპირისპირო განცხადება გააკეთა. მისი შეფასებით ბიუჯეტის შესრულებაზე პრობლემები არ არსებობს. ფოთის წლევანდელი ადგილობრივი ბიუჯეტი 13.208.000 ლარითაა განსაზღვრული. თანხა მმართველობით ხარჯს, კაპიტალურ დანახარჯებს, საქალაქო მეურნეობის მოვლა პატრონობას, სპორტულ და კულტურული ღონისძიებების ჩატარებას, ჯანდაცვისა და სოციალური პროგრამების დაფინანსებას ხმარდება. მერის მოადგილე ვასილ თოდუა ამბობს, რომ 10 თვის პერიოდში ქონებისა და მიწის გადასახადის მობილიზების თვალსაზრისით შეუსრულებლობაა. საწარმოო დაწესებულებებიდან მხოლოდ 84%-ია ამოღებული. ვასილ თოდუა ამბობს, რომ ბიუჯეტში ამ მიმართულებით თანხის შემოტანის ბოლოვა და 15 ნოემბერია. საგადასახადო სტრუქტურა თანხის გადაუხდელობის დროს საწარმოო დაწესებულებებს საურავს აკისრებს. აღსანიშნავია ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულწილად ხარვეზი არსებობს 10 თვის შედეგებით, ყველა ვალდებულება, რომელიც წარმოშობილი იყო დამტკიცებული ბიუჯეტის მიხედვით, ყველა დაფინანსებულია და სრულად არის ათვისებული. წლის ბოლომდე კიდე დარჩენილია ორი თვე, ორი თვის შედეგები გვიჩვენებს ჩვენ, რომ მაქსიმალურად იქნება ამოღებული ბიუჯეტის კუთვნილი თანხები და შევსებული იქნება. ჩემი ვარაუდით შესაძლებელია ოდნავ მაინც იყოს ხარვეზი იმ თვალსაზრისით, რომ არაფინანსური აქტივების კლება, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი ნაწილია ადგილობრივი ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილის, ანუ ეს ითვალისწინებს მიწისა და ქონების პრივატიზებით შემოსავლების მიღებას, ეს შესაძლებელია, რომ ვერ შესრულდეს სრულად. მაგრამ სხვა მუხლებში გადაჭარბება მოგვცემს იმის შესაძლებლობას, რომ ადგილობრივი ბიუჯეტი შეივსოს და დაფინანსდეს ყველა ის ვალდებულება, რომელიც გათვალისწინებული იყო დამტკიცებული ბიუჯეტით მიმდინარე წელს. წლევანდელ ადგილობრივ ბიუჯეტს ტრანსფერიდან მიღებული 11.800.000 ლარი ემატება. ვასილ თოდუა ამბობს, რომ თანხის ნაწილი აღმაშენებლის ქუჩისა და სატუმბის სადგურების რეაბილიტაციას მოხმარდება. მიმდინარეობს სახურავების შეკეთება, თეატრის მშენებლობა, იგეგმება ცენტრალური სტადიონის რეაბილიტაცია, თუმცა ვასილ თოდუა ეჭობს, რომ მოკლე დროში მისი რეაბილიტაცია სრულად მოესწროს. სტადიონი ნამდვილად მეეჭვება, იმიტომ რომ ეს არის კონსტრუქციული ნაწილი, რომელიც რკინაბეტონით იქნება აგებული, ამიტომ აქ უფრო დიდი დრო ასაჭირო იმისათვის, რომ სრულფასოვნად და ხარისხიანად იქნეს აგებული ეს ნაგებობა. დრო ძალიან მცირეა და რამდენად მოასწრებენ მშენებლები, ნამდვილად არ ვიცი. დანარჩენ სამუშაოები, რომელიც გათვალისწინებულია და უშუალოდ ამ ტრანსფერის დაფინანსებით, სრულფასოვნად შესრულდება და ხარისხიანიც იქნება აუცილებლად. ადგილობრივი ბიუჯეტის ერთ-ერთი შემავსებელი ძირითადი წყარო მოსაკრებელია. ფოთის ბიუჯეტში მოსაკრებელი თევზის გადამამუშავებელ ქარხნებს შეაქვთ. თუმცა ვასილ თოდუა ამბობს, რომ ამხრივ პრობლემები არსებობს. ქალაქში 5 თევზის გადამამუშავებელი ქარხანა ფუნქციონირებს. ესენია გეოფიში, მადაი, აისბერგი, შავი ზღვის პროდუქტი და პალიასტომი 2004. მათ ნაწილს ადგილობრივი ბიუჯეტის სოლიდური 3.500.000 ლარამდე დავალიანება გააჩნია. სხვებთან ისევ ანალოგიური მდგომარეობა, რაც დაახლოებით 6 თვის უკან იყო, მათ დავალიანება ერიცხებათ როგორც გასული წლების, ასევე მიმდინარე წლის მოსაკრების თანხით. საუბარიც ჰქონდა, მოწვეულებიც იყვნენ, პირობაც იყო დადებული, მაგრამ ჯერჯერობით შეასრულა რამოდენიმე ორგანიზაციამ თავის დანაპირებით და ვალდებულება შეასრულა ბიუჯეტის წინაშე, გადაიხადა როგორც გასული წლების დავალიანება, ასევე მიმდინარე წლის კუთვნილი გადასახადი. ვასილ თოდუას პროგნოზით წლის ბოლომდე ადგილობრივი ბიუჯეტი 95%-ით შესრულებული იქნება.